სილინდარ კალათბოჩი არჩევნები მიმდინარეობს ძალიან ბევრი დარგვევით. ცხელი სულებას აღწელობა რომ ფინანს გაყავდეს მასიურად არჩევნები, მე მოგაცნეთ ფაქტების შესახებ, რომლებიც თქვენ არის ამ წუთისათვის არსებული. მე 12-ეობაზე მე-4 საჯარო სკოლაში ჩვენო დაპყრობლა ვერიკო წულაიამ ბიულეტენის გამოტანის ფაქტზე შეაკავა პიროვნება და წაართვა ბიულეტენები, რომელიც გაქონდა ოგნიდან და ადგილზე არ მოიფხურა. ასევე მე-11-ეობაზე მე-15 საჯარო სკოლაში გიორგი ასათიანმა ბიულეტენის გამოტანის ფაქტზე მერის თანაშემწე დააკავა და ადგილზე არ მოიფხურა. 21-ეობაზე საბავშვო ბაღში ნომერ 14-ში ბიულეტენების შეტანის ფაქტზე დააკავეს პიროვნება ჩვენმა დამკვირვებელმა ირაკ ვასალიამ, რომელსაც პერანში ჰქონდა ბიულეტენები ჩამაგრებული და წაართვა და გაიქცა ოგნიდან. 24-ეობაზე ინტერკლუბის შენობაში ქართული ოსნების წარმომადგენლები ლამის ყუთების ირგვლივიყვნენ მიმოფანტულები და ამომრჩევლებს რაზმობდნენ სწორი არჩევანის გაკეთების საშუალებას, მასზე ზემოქმედებდნენ. მერვეობანი დაგვიანებით გაიხსნა, როგორც მოიხსნებათ 27-ეობაზე გარეთ მოხდა ბიულეტენების გაცვლა და შეტანის მცდელობა. მინდა მიმართო საერთაშორისო დამკვირვებლებს, მიმართო ცენტრალურ ხელისუფლებას, მიმართო ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, დაუყოვნებლივ მიიღო ზომები და აღმოიფხვრას ყველა ეს დარღვევა. ასევე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ 2 საათისთვის სოფლებიდან შემოყავთ რამოდენიმე მინი ავტობუსები დატვირთული არა ჰოთელის მოსახლეობით, რომლებითაც ცდილობენ ეგრეთ წოდებული კაროსელების დატრიალებას. მინდა მიმართო ხელისუფლებას და ქართულ ოცნებას, ეროვნული ფორუმი და მისი კანდიდატი მისხვებს თითოეულ მაგას ბოლო წუთამდე დაიცავს, ჩვენ არ მივცემთ გაყალბების საშუალებას.